მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა გადავიღოთ ვიდეო Minecraft-ზე. როგორც გითხარით, წინა ვიდეოში, უნდა ისა ვქნათ, ანუ ეს სახლი უნდა გადავაკეთოთ უფრო მაგარ სახლად, როგორც წინა ვიდეოში გითხარით. ან შეიძლება ამ ვიდეოში ვერ გავაკეთო და შემდეგ ვიდეოში გავაკეთო, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო უნდება ამას და მაგიტომ შეიძლება ვერ გავაკეთო. კარგი, დავიწყოთ ახლა. გვჭირდება აი ესა, რა ქვია, თორჩი. და შემდეგ უნდა გადავაკეთოთ ჯერ ესენი იყოს აქ ყოველი შემთხვევისთვის გამოგვადგება აი აქ სახლში და აი ჯერ ესენი დროებით დავალაგოთ. 40 ის მქონია. ჩესტი გავაკეთოთ პირველ რიგში, მოიცადე. ჩესტი გავაკეთოთ. ორი ცალი იყოს, მოდი. სად არის? ხო, ორი ცალი გავაკეთოთ. ოღონდ ეს ჩესტი იყოს აი აქ. ეს იყოს ეს ორი ფეჩი აი აქ. დროებით ესენი ჩავალაგოთ ეს გვჭირდება. ესენი ჩავდოთ. თუ რკინა გამოვწვათ. ისე რკინა გამოვწვათ და ფარი გავაკეთოთ და ნაჯახიც გამოგვადგება. მერე ხის მოწროსიც გამოგვადგება ის ნაჯახი და დაგვჭირდება. ეს იყოს ესე. ჩავალაგოთ. და მეგობრებო, თქვენ არ დაგაუწევთ ვიდეოს გამოწერა და არხის დალაიქება და ძარის ღილაკზე დაჭერა. კარგი ახლა. ჩესტში არაფერი არ არის. მოიცით რკინა. ორი ცალი რკინა გვაქვს. კიდევ აქ არაფერი არ არის. რაღაც ეს ოთხი ცალი. მომიცი, მალე გამოიწვი. გამოიწვი გლივს. გამოვიწვი ოთხი ცალი. გავაკეთოთ ფარი. ესეც ასე. კიდევ აი ესეც გვჭირდება. ჩავალაგოთ აქ. ნაჯახი აი ასე გავიკეთოთ. მგონი მეგობრებო, მე ხმა ცოტა ჩახრეჩილი მაქვს და იმიტომ ვერ ვლაპარაკობ მგონი კარგად. ხო და კარიც გავაკეთოთ ერთი. მომაცი. კარი უნდა გავაკეთოთ. ჩავდოთ ეს. კარი სად იყოს? მოდი, აი აქ იყოს. თუ აქ. არა. რა. იყავი აქ შენ. ოპა, ეს ასე. ესე გავაკეთოთ. ესეც უცებ, აი ესე. გარეთ ვინები არიან? სკელეტონები, სკელეტონებს ვერ ვხედავ, მაგრამ იქნებიან გარეთ როგორც ყოველთვის. ოღონდ საწოლი არა მაქვს. უკვე ერთი რამოდენიმე ეპიზოდია რაც საწოლი არ მაქვს გაკეთებული. საწოლი როგორ არ უნდა მქონდეს გაკეთებული? რამდენი ეპიზოდია Minecraft-ს ვიღებ და ის არა მაქვს გაკეთებული. ლოგინი. ცხვრები საერთოდ სად არიან? გაიკეთე! ვახ, კინაღამ აფეთქა ჩემი სახლი. ვახ, ჩემი სად დავკეტე? რა არის ბიჭო? რა არის? ო, შენი როგორ მეზიზღები?. ფერმაც უნდა გავაკეთო, ან ამ ეპიზოდში, ან მესამე ეპიზოდში თუ მე რამდენი ეპიზოდია ეს? ნუ, მეგობრებო, ეს არის მესამე ეპიზოდი. ნუ ხო, ესე მეგობრებო. ჩემი სად გადავრჩი კრიპერი? კრიპერმა სად დააფეთქა ჩემი სახლი კინაღა? აი ამიტომ მეზიზღება კრიპერი. აი ამიტომ ჩემი როგორ მეზიზღება ეს კრიპერები, რატომ არიან ჩემი? როგორ მეზიზღება? ახ ბიჭო, კედელზე როგორ მინდა ეხლა დავაჭედო ესენი. როგორ არ მიყვარს, როგორ? სარწმუნოები დაგვჭირდება. ვიცი სხვა იყო? სად არის? სად არის? სად გაქვს რა? ვინ არის? ვიცი სადაა? ვა, ვიცი ხმა მესმის, სად არის? აი, მოკვდი შენ ნუბო შენ. მოკვდი. მოკვდი, შენი. ხო და ეგრე. მომკლა ამან კიდევ. ნუ ხო რა. ესენი ხომ დაგვჭირდება ძოხაც მოკლედ საჭმელს არაფერი არ დამიგწო. პატარა ღორი შენ მაიმუნო შენ. ო, ერთი ხე გაიზარდა. ვინ მომკლა? ვინ მომკლა? ჩემი ვინ მომკლა? აუ მეხადავები. მაგრამ ჩემი სახლი გზა კაია რომ ვიცი, მე ძალიან ისაა კაი რომ შორს არ გავაკეთე რა. ხო, ძმა. ადი ბიჭო, არ ჩავარდი, არ ჩავარდი. არ ჩავარდი ცოტა. აუ, სანამ ეხა ამ ერთს გავაკეთებ, დაღანდა. მალე უნდა წავიდე, თუ რა დაღამდება და ვეღარაფერს ვეღარ მოვასწრებ. ვერც სახლის გაკეთებას, ან შეიძლება ამიტომ ამ ეპიზოდში ვერ გავაკეთო და შემდეგ ეპიზოდში გავაკეთო. პირველი ეპიზოდი, მეოთხე. აა, ხო. ეს არის მესამე ეპიზოდი, მეგობრებო, მაინკრაფტის. ო, კიდევ რკინა. რამდენი რკინა გამოვტოვე რა ამბავია? ავიდეთ ეხლა ზემოთ. ნო, მოდი, ბიჭო, ადი, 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 ადი. ახ, ჩემი. ავიდეთ, ავიდეთ, მალე, მალე არ ჩავარდე ქვევით. აი, აქეთ იქნება სადღაც ჩემი სახლი, როგორც ვიცი. ოღონდ იმედია შორს არა. სადღაც იქით არის. მახსოვს საით იყო გზაც, მახსოვს როგორ წავედი. ისე სადღაც იქით არის. აი აქ, აი აქ იქნება ეხა, აი აქ. აი აქ იქნება, აი აქ იქნება ჩვენი სახლი. მაგრამ სად არის? ხომ უნდა იყოს აქ? სად არის ჩემი სახლი? აქ ხო ავაშენე წეღან სადღაც? წეღან სადღაც აქ ხო ავაშენე მე? სად არის? სად ავაშენე? ნუ სადაა? აქეთ გავაკეთე? აა ხო, აი აქეთაა ჩემი სახლი. გამახსენდა. კიდევ კაი დავიმახსოვრე სად იყო ჩემი სახლი. მოდი, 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 მოდი ავიღოთ. ასენი ყველაფერი ავიღოთ. იმედია უკნიდან კრიპერი არ. გაგება და არა ამაფეთქებს. თუ არა სახლი შემდეგ ეპიზოდში ისე უნდა გავაკეთო, რომ აი კრიპერს თუ დავინახავ ან სკელეტონს, აი ავაფეთქებ კი არა. ანუ ის რა არის, რაღაცა ისრებს რო ისრის და ისრები რო უნდა ჩავდოთ და რო ისვრის მერე. აი ეგ უნდა გავაკეთო და მთლიანი სახლი ესე უნდა გავაკეთო და აი ერთი დავინახო და აი რას ვუზავ წარმოუდგენი. მაგრამ მაგას ბევრი დრო მოუნდება რა, ძალიან ბევრი დრო, ბევრი ეპიზოდი. მაგრამ მაინც უნდა გავაკეთო. იმიტომ რომ ეს კრიპერები და სკელეტონები და პატარა ზომბები ისეთ ნერვებს მიშლიან, რომ რავი. წაიღეს უკვე ტვინი რა. ნუ კაი მეგობრებო, ხო ეხლა დაგემშვიდობოთ. ვიცი რომ ეს ვიდეო პატარა გამოვიდა. იმიტომ რომ შემდეგ ეპიზოდში ბევრი რაღაცა მაქვს გასაკეთებელი. და აი იმიტომ რა. დღეს ძალიან ცოტა დაღლილი ვარ. მაინც გადავიღე ვიდეო ერთი ცოტა, ერთი 11 წუთი გადავიღე ვთქო და გადავიღე. აბა ახლა დაგემშვიდობებით. ბაი ბაი, კარგად მეგობრებო. შემდეგი ვიდეო იქნება აი ამის გაგრძელება მეგობრებო. და აბა.